ამ სტებში ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილ დარღვევებთან დაკავშირებით სპეციალურ ბრიფინგს მართავენ. ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ჩავართოთ ახლა პრესკონფერენცია. გითხარით მაშინ როდის დავიწყოთ და მე მოგესალმებით. კამპანია შენგეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციები ავრცელებთ მიმართვას, რომელიც განკუთვნილი არის საერთაშორისო ორგანიზაციებისათვის და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისათვის. როგორც თქვენთვის ცნობილია, ის ორგანიზაციები, რომლებიც წარმომადგენლები ვართ, ვაწოდებთ წინასაარჩევნო პროცესებს. ამ პროცესებზე დაკვირვება და ის ინფორმაცია და მასალები, რაც დაგროვდა, გვაძლევს საშუალებას, რომ გავაკეთოთ გარკვეული შეჯამება და ფასებები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიუხედავად ყველაფრის ცნობილია, რომ საარჩევნო გარემო საკმაოდ მძიმე არის, მაგრამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად შემაშფოთებელი ფაქტები გამოიკვეთა. ძალიან ცალსახად რამდენიმე ძირითად პრობლემას გვინდა, რომ ჩვენ ხაზი გავუსვათ. პირველ რიგში ძალიან თვალშისაცემია და ცალსახა არის სახელმწიფო ორგანოების და კუთრებით აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მხრიდან პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრობლემა. ჩვენ ამ დროის განმავლობაში ხედავთ, რომ მისი მოქმედებები მართველი პარტიის მხრიდან არსებულ დარღვევებზე არ არის ეფექტური და არის შედარებით ასე ვთქვათ ცირე მნიშვნელობის ის რეაგირებები, რაც გაკეთდა მაშინ, როდესაც მთლიანად ეს სამსახური არის კონცენტრირებული ოპოზიციის და კონკრეტულად ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ საკმაოდ ესეთი არაადეკვატური და მკაცრი ციების გამოყენებაზე. ეს იძენს უკვეული პოლიტიკური, ჩვენი აზრით გარკვეული პოლიტიკური რეპრესიის ფორმას და არის ჩვენი აზრით მიუღებელი და არ უწყობს ხელთანაბარი და თანასწორის არჩევნო გარშექმნას. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ბოლო შემთხვევა, კაძის შემთხვევას გაუსმევთ ჩვენ ხაზს, ვინაიდან ამ შემთხვევაში კონტროლის პალატა თუ უკვე სახელმწიფო აუდიტის სამსახური გავიდა იმ საკანონმდებლო ჩარჩოდანაც კი, რომელიც დეკემბერში იყო მიღებული და მთლიანად იყო მორგებული ხელისუფლების ინტერესებს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რამდენიმე სერიოზული პრობლემა. ერთი ის, რომ კიცების ტვირთი მთლიანად გადადის ფაქტურა და უკვე ამ პრეცედენტით, რა პრეცედენტით დაინერგა, გადადის სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან პირზე, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური კი არ უმტკიცებს პირს, მან ჩაიგინა დარღვევა. ამით იქეთ თხოვს პირს იმის დამტკიცებას, რომ არ ჩაუდენია რაიმე დარღვევა, რაც არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ასევე მიგვაჩნია, რომ თავისთავად კანონმდებლობა, რომელიც იქნა დეკემბერში მიღებული პოლიტიკური პარტიების დაფინანსების კუთხით, თავისთავად იყო უკვე იმ დაგვარად მიღებული, რომ იყო მორგებული მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის ინტერესებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ეს კანონმდებლობაც კი არის ინფორმით მაინც დაცული, რა ფორმითაც მოხდა მისი მიღება. ასევე განსაკუთრებით სამწუხარო არის, რომ სასამართლო, როგორც წესი, არის ლოიალური აუდიტის სახელმწიფო სამსახურის პოზიციის მიმართ და ხელისუფლების მიმართ. პრობლემა არის სასამართლო გადაწყვეტილებებში დასაბუთებულობის კუთხით, როგორც წესი, არ არის არგუმენტირებული, ფაქტებით გამყარებული და დასაბუთებული ის გადაწყვეტილებები, რომლებიც მიიღება და არის ყოველთვის ლოიალური სახელმწიფოს პოზიციისა და ვერ ხერხდება სამწუხაროდ სამართლიანი სასამართლოს უფლების რეალიზება. ასევე ჩვენი აზრით საკმაოდ პრობლემური არის და ეს განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს, ეს არის იმ დროს, როდესაც სახელმწიფო ითხოვს უპრეცედენტო და წარმოუდგენელ გამჭვირვალეობას სხვადასხვა პირების და პარტიების მიმართ. თავად სახელმწიფო სამსახური არის სრულიად გაუმჭვირვალე და იმ ელემენტარული ინფორმაციასაც კი, რაც ჩვენ გვჭირდება სხვადასხვა შეფასებების გასაკეთებლად, რომელიც კანონის თანახმად უნდა იყოს გაცემული, ასეთ ინფორმაციის მიღებასაც კი ვახერხებთ. და იმ პირობებში, როდესაც სხვაებისგან და კერძო პირებისგან სახელმწიფო სრულ გამჭვირვალეობას ითხოვს, თავად ვერ აკმაყოფილებს გამჭვირვალეობის ელემენტარულ სტანდარტებს. ბოლოს მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, არ არის, რომ მოხდეს მაგალითად უკანონო თანხების ბრუნვა პოლიტიკაში, ან ხდებოდეს უკანონო დაფინანსება. არავითარ შემთხვევაში ამ სახალისებას ჩვენ არ ვაკეთებთ, მაგრამ სახელმწიფოს რეაგირება უნდა იყოს და სახელმწიფო საქმიანობა უნდა იყოს კანონის ჩარჩოებში და უნდა იყოს სამართლიანი და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს რეაგირება აქამდე მიმდინარეობდა კანონის ჩარჩოებში, ან იყო სამართლიანი. მიგვაჩნია, რომ ცალსახად ერთი კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტის სასარგებლოდ გამოკვეთილი ქმედებები არის, როგორც სასამართლოს, ასევე სხვა სახელმწიფო უწყებების.
საქმიანობაში, რომლებიც პოლიტიკური ნეიტრალიტეტიდან უნდა გამოდიოდნენ თავისი საქმიანობის. შეგახსენებთ, ეს იყო პრესკონფერენცია, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს და მას ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები მართავენ. კამპანია ეშენგეხებას წევრები წინასაარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციებს სპეციალურ მიმართვას უგზავნიან.